საქართველოს მოსახლეობის 80% ვთანხმდებით, რომ გვინდა ევროკავშირი, საქართველოს მოსახლეობის 99% ვთანხმდებით იმაზე, რომ ომი დაიწყო რუსეთმა. ხოლო ის 1%, ვინც ამბობს, რომ ომი თურმე საქართველომ დაიწყო, არის აი აქ, უკან. ეს არის თეა წულუკიანი, რომელმაც თქვა, რომ თურმე ომი საქართველომ დაიწყო და თქვენ იცით, რომ თუნდაც არალეგიტიმური იყოს პარლამენტი და თუნდაც ხუნტა იჯდეს იქ, მაინც არალეგიტიმური პარლამენტის დასკვნას შეუძლია საქართველოს მიაყენოს დიდი ზიანი. და როდესაც ეს ზიანი დადგება, უკვე გვიანი იქნება. ამიტომ ყველას ვთხოვთ, მოუწოდეთ თქვენს მეგობრებს, მშობლებს, ნათესავებს, გააზიარეთ, მოუწოდეთ მედიებს, რომ ყველა მიცოდეს, რომ აქ დღეს ვაპროტესტებთ თეა წულუკიანის მიერ საქართველოსთვის ომის დაბრალებას, ცხინვალის დაბომბვისთვის ომის დაბრალებას და ზუსტად ამიტომ აქ უნდა ვიყოთ ბევრი.